მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით. დღეს მინდა გასწავლოთ თეთრი ვარდები, მაგრამ სანამ ვიდეო გაკვეთილს დავიწყებ, მანამდე მინდა გთხოვოთ, გამოიწერეთ ჩემი არხი YouTube-ზე და ასევე TikTok-ზე. მაშ ასე დავიწყოთ. არ არის რთული სიმღერა, მაქსიმალურად მარტივი აკორდებით. აქვს ესეთი პატარა ინტრო შესავალი მეხუთე ლადში მესამე და პირველი სიმი. ვიღებთ შუა და არა თითით და უკრავთ მესამე პირველი, შემდეგ მესამე ლადში პირველი სიმი, მეოთხეში მესამე, ასევე პირველი მესამე. როგორც ნახეთ, მესამე პირველი, აქაც მესამე პირველი და მერე ვიღებთ სი მაჟორულს ერთ აკორდს, ანუ ბ7-ს. პირველ ლადში მეოთხე სიმი, მეორეში მეხუთე, მესამე და პირველი და უკრავთ რომანსულად, მარჯვენა ხელსაც განახებთ, რომ კარგად გამოჩნდეს. მეხუთე, მეოთხე, მესამე, მეორე, პირველი, მეორე, მესამე, პირველი, მეორე, მესამე, ესე როგორც რომანსული სიმღერები იკვრება, ქალაქური სიმღერები, ასე რომ ვთქვათ. ნახეთ. შემდეგ ემი. აკორდებს გეტყვით თუ სულ არის სამი აკორდი. პირველი აკორდი არის ემი, მეორე ლადში მეოთხე და მეხუთე სიმი, მე მეექვსედან ვაჟღერებთ. ნუ გამიწვრები, ნუ მიცქერავა, ნუ მალავ თვალებს. აი მი, პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე, მეხუთედან ვაჟღერებთ. წამ-წამთა შორის ემი. შემდეგ ბ7 წეღან როგორც გითხარით. შევიგვიანე, ვიყავ წყლის პირას ემი. მოვალ ხომ ხედავ, ხომ უკვე ბ7-ია. ვარდების გონით ემი. ისევ ემი. თეთრი ვარდები, შენთვის ვაგროვე, აი ემი. შიგ ჩავახსოვე მე, ჩემი გული ემი. მერე ისევ ემი. ეკლები იქვე, მერე ბ7, მინდვრა დავსდოვე, მიიღე ვარდი და ჩემი გული ემი, მომიახლოვდი აი ეს ხიღილი, ავსე თვალი აი ემი, მზის დარის შუქი ემი. როცა მიღიმი ბ7, მათრობს მაისი ემი, ნუ გამიწვრები ბ7, ნურც ერთი წუთით ემი. ისევ ემი. თეთრი ვარდები, შენთვის ვაგროვე აი ემი, შიგ ჩავახსოვე მე, ჩემი გული ემი. ეკლები იქვე, მერე ბ7, მინდვრა დავსდოვე, მიიღე ვარდი და ჩემი გული ემი, თეთრი მე ისევ მისამღერე. თეთრი ვარდები, შენთვის ვაგროვე, შიგ ჩავახსოვე ჩემი გული, ეკლები იქვე, მერე ბ7, მინდვრა დავსდოვე, მიიღე ვარდი და სიყვარული. სულ ეს არის, მეტი ისეთი სირთულე ამ სიმღერაში არ გვაქვს. ეს არის თავიდან დასაწყისი. და ბ7. და იწყება ნუ გამიწვრები, ნუ მიცქერავა, ნუ მალავ თვალებს წამ-წამთა შორის. სულ ეს არის, განახეთ ძირითადი ყველაფერი, რაც შეიძლება მეჩვენებია თქვენთვის. დანარჩენი მეტი ისეთი სირთულე ამ სიმღერაში არაფერი არ გვაქვს. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაწერეთ თხოვნები. მომავალ შეხვედრამდე.